ამას უკვე პერიოდი მოუვიდა. ხრიუშა სატეხილია და აჰა, ლოკავს, მაგრამ ვერ ახტება ჯერ. გაიცანთ, ეს არის ფაბი. თეთრი ხრიუშა. ეს ყავისფერი ხუანიტო. როგორც მრავალცოლიან, მაგრამ ცოლები აღარ ყავს ახლა. წამო ხუანიტო. გარეთ ბალახი ვჭამოთ. აქ გადაჭიჭხნეს და ჯერ ბალახი არ ამოსულა. წამო ვჭამოთ ბალახი. ეხლა ამისათვის საჭიროა როარ გამექცეს ძალიან შორს, იმიტომ რომ ეს გიჟია. ჯიბეს ჩაუყარო სიმინდი და მაგით ესე ვთქვათ ვაკონტროლო რომ არ გაიქცეს და დაუძახო ხოლმე და ვაჭამო. მეთი 15 წუთი გავიყვან და მე აბა წავედით. ჯიბეში ჩავიყარო. აჰა, ხვაბის ხმაზე ეგრევე გამოვარდნა. ო, წამო გავისერნო. წამო, წამო, ხო, წამო. წამო. წამო გავისენოთ. ხუჭა. მოვიდეს აბა. ექსკურსიის ჯგუფი მოვიდეს. ერთად შევიკრიბოთ და წავედით. გაუხარდა. ბალახები. აღარ იცი რომელი შეჭამოს, ნახე რამდენი ბალახი ხა მისთვის. დაუყარეს იმით, თორე უკვე სადღაც გარბოდა. ჩემი ლამაზი ბიჭი ვინ არის? მოდი. ზაყარლა და უხტუ და უსყურები ამას. ბალახებს როგორი გაჭება, რამდენი ნაგავიყრია. მოდი აბა ხოლმე დაგვინახე უჭა. მოდი მოდი. მოდი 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 ეს. აი აბა ლახემი. ნახე მიდი მოსაჭიჭკნე ნახე რამე. ჯაყელები იქნება იყოს. აა მე მგონი ეყოფათ და მალე შევალ სახში აბა მოდი სახში შევიდეთ. ვანიტო. და უკვე გაქცევას აპირებდა რომ უნდა დაუყარო, აი. უკვე უნდა დაუყარო, შევიყვანო, თორე მე გარბის შორს. შედი სახში, შედი. სწავლობენ ესე რა. ზო. შევიდნენ. ეხ ყურე პარტკუნა. სიმინდი მაგრა უყვართ. ამას უყიდულობდი შავები იყოს თუ და ეს იყო ერთი ესეთი ლამაზფერებში და ესე ლამაზად რო ქონდა ყურები, მაგიტომ ეძავარჯი ბიჭიკო. დაყინულია ყურები. წაეთ სახში. მოდი ჩემთან, მოდი. გამოვაგდო იმან იქიდან. მოდი. ეს ოხერია. აჰა, აგდებს იქიდან. აჰა, ჭამ. აჰა, კატამო შენც. ხა მალე ბალახი ამოსვლას იწყებს. აბა, ჰე, გემშვიდობებით.